მხოლოდ ეკლესიაში არის შესაძლებელი ადამიანმა შეიმოსოს ქრისტე. არცაც სხვაგან ტვებო და ძმებო, ამის შესაძლებლობა არ არის. ყველგან სხვაგან შეიძლება შეიმოსოს ცრუ ქრისტე, რომელიც აი ამ ჭირიდან დახსნას ვერ მიცემს ადამიანს და ეხლა ტყუილად ქრისტეს მცნებების ფრაზეოლოგია იცოდე და ფილოსოფია იცოდე და ვთქვათ ზეპირად იცოდე სახარება, რას მოგცემ შენ თუ შენ არ გაქვს ხსნა ონტოლოგიური, შინაგანი ხსნა თუ არა გაქვს. თუ შენი ჯოჯოხეთი არ დაიხსნა. და ამას მხოლოდ მის ძალში, მის ეკლესიაში, მისი სახარებაში, მის ღვთისმსახურებაში, მის საიდუმლოებებში აძლევს ქრისტე მხოლოდ ადამიანს. და ამიტომ ყველაფერს თავაზობს ეკლესია, ეკლესიაში ყველაფერია, მე ვგულისხმობ ეკლესიას მისტიურ სახელს, დებო და ძმებო. ადამიანები შედიან ეკლესიაში, მაგრამ მთავარი არ არიან ადამიანები. მთავარი არის ის მადლი, სულიწმინდის მადლი, ის ინსტიტუცია, რომელიც ღმერთმა დააარსა. ინსტიტუცია, რომელსაც აქვს ყველაფერი ხსნისთვის. ყველაფერია მასში ხსნისთვის. ყველა ნიუანსია გათვლილი ღვთისთვის, ხსნისთვის, ადამიანის გამოხსნისთვის და ადამიანის შინაგანი ბედნიერებისთვის და განკურნებისათვის. აი ამ მისი აი ამ უკურნებელი სენისაგან განკურნებისათვის.